80-მდე ორგანიზაცია მერთობლივ წერილს მოაწერა ხელი, ამ წერილს ასევე ხელი მოაწერა ორმა ქართულმა ფაქტჩეკერმა ორგანიზაციამ. ისინი აცხადებენ, რომ YouTube არის ერთ-ერთი მთავარი პლატფორმა, საიდან ვრცელდება დეზინფორმაცია. როგორც ფაქტჩეკერები აღნიშნავენ, დეზინფორმატორები YouTube-ს იყენებენ ექსპლუატაციისა და მანიპულაციისთვის და კერძოდ ისინი საუბრობენ ანტივაქსერული პროპაგანდის შემცველ ვიდეოებზე და ვიდეოებზე, რომელშიც არის მოცემული დეზინფორმაცია არჩევნების შესახებ. Უფრო მეტ დეტალს ამ წერილთან დაკავშირებით გვეტყვის მედიის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი თამარ კინწურაშვილი. Მოგესალმებით, ქალბატონო თამარ, უფრო დეტალურად რო გვითხრათ, რას შეიცავს ეს წერილი და რა მოთხოვნა გაქვთ თქვენ YouTube-ის მიმართ? Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Ფიქრობთ, რომ 80-ზე მეტმა ორგანიზაციამ, რომელმაც ეს წერილი ერთობლივად მოვამზადეთ ფაქტების გადამოწმების საერთაშორისო ქსელის ფარგლებში, წარმოვაჩინეთ ის ძირითადი პრობლემები, რომელიც სოციალურ პლატფორმებზე დეზინფორმაციის და მავნე აქტორების მხრიდან იჩენს თავს. Მოგეხსენებათ, რომ სოციალური ქსელი არ ითვალისწინებს პროფესიული რედაქტირების ფუნქციას, რასაც ვთქვათ, ტრადიციულ მედიაში ნებისმიერი ინფორმაცია გადის, რაც მცარ წარმოდგენას უქმნის მაყურებელს იმის შესახებ, თუ რა ხდება ჩვენს რეალობაში და როდესაც საქმე ეხება ვაქცინაციას და ადამიანის სიცოცხლეს, ეს პრობლემა განსაკუთრებით საზიანოა. Ну, არჩევნების პრობლემაც არის და სწორედ არჩევნები იყო განსაზღვრელი ამერიკის არჩევნები 2016 წელს, როდესაც დადგა საკითხი Facebook-ის მოდერაციის შესახებ და შემუშავდა მოდელი ფაქტჩეკერების თანამშრომლობის Facebook-თან, რომელიც იძლევა შესაძლებლობას, რომ აუდიტორიამ მიიღოს ალტერნატიული ინფორმაცია. Აქ არ არის საუბარი კონტენტის შეზღუდვაზე, არამედ არის იმაზე, რომ მოხდეს სათანადოდ ინფორმირება აუდიტორიის. Ჩვენ ფიქრობთ, რომ მსგავსი მოდელის დანერგვა YouTube-ის შემთხვევაში დაეხმარება საზოგადოებას თვითონ გააკეთოს არჩევანი, იმიტომ რომ ინფორმაცია, ხარისხიანი ინფორმაციის დეფიციტი არის ამ პლატფორმაზე და ხშირად მავნე აქტორები იყენებენ ამ პლატფორმას საკუთარი პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სხვა მიზნების მისაღწევად. ქაბატონო თამარ, კონკრეტული მაგალითები რო გითხრათ, რა ვიდეოები გავრცელდა, რომ რამაც ზიანი მიაყენა საზოგადოებას პანდემიის პერიოდში? პანდემიის პერიოდში არაერთი კონსპირაცია ვრცელდებოდა და YouTube არხს იყენებენ, მათ შორის ანტივაქსერები, არამხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში და ხშირად ერთი და იგივე დეზინფორმაცია მოგზაურობს ქვეყნიდან ქვეყანაში. ხდება მათი თუნდაც ქართულად თარგმნა სხვადასხვა ანტივაქსერების მიერ, რასაც საზოგადოება შეყავს შეცდომაში. ზოგჯერ ეს ხდება ექიმების სახელით, იმ ექიმების სახელით, რომელსაც პროფესიული პრობლემები აქვს თვითონ სხვადასხვა საზოგადოებებში და მოყვანილი არის იგივე გერმანელი ექიმების მაგალითი ამ განცხადებაში. Ну, საქართველოს გარდა იმისა, რომ ანტივაქსერები იყენებენ აქტიურად, სხვადასხვა კონსპირაციების გავრცელების წყარო არის და იგივე ვთქვათ, შეუწყნარებლობის სხვადასხვა ეთნიკური ან რელიგიური ჯგუფების მიმართ. ამიტომ ესეც წარმოადგენს პრობლემას და არ უნდა მოხდეს დემოკრატიული პლატფორმების გამოყენება იმისთვის, რომ თვითონ დემოკრატია შეექმნას საფრთხე და საზიანო გახდეს ასეთი ტიპის შინაარსი ქვეყნის ინტერესებისთვის, თუმცა ეს არის გლობალური პრობლემა, ცხადია. განსაკუთრებული პრობლემა აქვს იმ ქვეყნებს, რომელსაც ვთქვათ, აქვთ უნიკალური ენა, როგორც ქართული არის, იმიტომ რომ გარკვეული რეგულაციები არ მოქმედებს და ესეც არის აღნიშნული აი ამ ერთობლივ წერილში. დიდი მადლობა, ქალბატონო თამარ, თქვენ უსმენთ თამარ კინწურაშვილს, რომელიც საუბრობდა YouTube-ის ხელმძღვანელობის მიმართ ფაქტჩეკერების მიერ ღია წერილის თაობაზე.